არსებობს ასეთი ორგანიზაცია მოქალაქეთა თავშესაფარი, რომელიც მზრუნველობას უწევს იმ მოზარდებს, რომლებსაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. Მოქალაქეთა თავშესაფარის დირექტორია დღეს ჩვენი სტუმარი ვიქტორ მეძმარიაშვილი და მასთან ერთად ლაშა ასანიძე, ის ვინც თავად გამოსცადა ამ ორგანიზაციის გვერდში დგომა, ასევე სოფიკო სიხარულიძე და ანა მეძმარიაშვილი, რომლებიც აქტიურად ერთვებიან ორგანიზაციის ყველა ინიციატივაში და პატარა ჰენრი, რომელმაც თვითონ გითხრა, რომ თურმე 5 წლის გახდა უკვე. უკვე დიდი ბიჭია. დიდი მშვიდობის და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მშვიდობის კიდევ ერთხელ. მადლობა და გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Твой срок момент. Модит, ორი სიტყვით მოგვახსენეთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, როდის დაიწყეთ მოღვაწეობა? ორგანიზაცია ახალი შექმნილი 1 წელი არა შეიქმნა რა ეს ორგანიზაცია რა. Და თავარიაც არის ამ ორგანიზაცია არის ქველმოქმედება რა. Უფრო უმეტეს არის ბავშვებზე რა დაღნობილი. ქველმოქმედება, სხვა არაფერი. Კარგი, რაც თავარია, ანუ საიდანაც გამომდინარე, ჩვენ ძალიან ბევრი კითხვა გაგვიჩნდა და გვაინტერესებს უშუალოდ და ვიცით რომ აი ამაზეა სწორედ მიმართული თქვენი ორგანიზაციის სამსახური. ნახეთ ჩვენ კადრები, მოიპოვეთ, რომელიც ასახავს თქვენს მიერ ჩატარებულ საქველმოქმედო ღონისძიებებს, რომელიც განახორციელა აფრიკის ტერიტორიაზე მდებარე სხვადასხვა ქვეყნებში. რატომ გადაწყვეტეთ რომ სწორედ აფრიკაში დაგეწყოთ, ასე თქვა, თქვენი ქველმოქმედება, დახმარება იმ ბავშვების მიმართ, ვისაც ეს ძალიან სჭირდება, როდესაც საქართველოსიც დღესდღეობით არის ძალიან ბევრი ისეთი ბავშვი, ვისაც სჭირდება თქვენაირი ადამიანების გვერდში დგომა და დახმარება. ხო, მართალია, მაგრამ აფრიკაში სრულად შემთხვევით მოხდა ეს ბიზნესის თვალსაზრისით, მაგრამ ბიზნესის მიმართულებით, მაგრამ პირველი რაც აფრიკაში ჩახვალთ, ასაც თქვენ დაინახოთ, პირველი ეს არის, ნუ პირველი კითხვა აღგებადებათ, რითი ცხოვრობს ეს ხალხი რა. ეს არის შოკი რაც იქხდება რა. ხო და ვო გავიკითხე, ჩავები ამაში საქმიანობაში, რო ვიტყვი და გავიკე, ნახე გმირები რა, მის მართლა როგორ მუშაობს ეს ხალხი რა. აი შეიძლება მე თქვენ კადრები და რაღაცები განახოთ რა. არის ხალი, რომელსაც აი გული ხელზე აქვს ორგანიზაცია, არის ერთ-ერთი წარმატებული ბიზნესმენის მეუღლე. აი ფეხებ გახდილი, სრულიად აქვს მნიშვნელობათ, მანქანაზე ჯდება ყოველ დღე რა, დარბის აი ამ სკოლებში რაღაც რაღაცებში და აი ამ მალერის მიუხედავად, აი ეს ორგანიზაციები როგორ თავგანწირულად იქ მუშაობენ, გაუგნებით ისე არის მისია. ეს არის ბავშვები რა, მთავარიც არის რა, რომელიც იმალა იმედის თვალით გიყურებს რა, რაღაცას გიყურებს, რაღაცას ელოდება, რაღაცა უნდა და ამისთვის ყველაფერი რაღაცა ძალიან დიდი რამეა რა და აფრიკის მერე დააფასებ ყველაფერს. ყვაფს ყველაფერს რა, აი იმის მერე რომ იქ დაახლოებით 700 კილომეტრზე ერთი სუპერმარკეტია რა, უკვე ხდები თუ რამხელა პრობლემა სანა გაქვს საქმე რა და აი ეს ბავშვები, რომელსაც იქ არის ორგანიზაციები, რომლებსაც ეს გაერთიანებულები არიან რა და შევიტანეთ, მიუმართე ამ ორგანიზაციებს, გაოფორმეთ ხელშეკრულები, რაღაც ჩავერთეთ რა ამ ორგანიზაციაში და დავადეთ ხელშეკრულება, დავიწყეთ მუშაობა რა და მუშაობა როგორ დავიწყეთ რა, აი თქვათ გავიყავით ეგეთი საქმიანობა, ჩვენ ვეხმარებთ ყველა ცალსაკე, რა რაო კაუსური არის, ხოს ვისაც რომ შეგვიძლია რა დავეხმარებს. ხო, აი კონკრეტ მაგალითად მე ვეხმარები სკოლის ბავშვებს რა, სკოლის ბავშვებს ვეხმარები აქსესუარებს, როულებით, პასტებს, კამებით რა. მე ეს ორგანიზაციები სხვა ეხმარება თქვათ ხელფასებით, რომლაც სუხთია რა, ზოგი ეხმარება ტანსაცმელით. მე ყველა ერთიანდება ეს ორგანიზაციები, აი ეს იდეა მივაწვი, ყველა ზარ მოეწონა და ყველა ერთიანდება რა და ყველა აკეთებს მე ერთი საქმეს რა და აი ამ საქმეს ვაკეთებინებ საქართველოში, რომელიც ჩამოვიყვანო და ეს არის ლაპარაკი სკოლაზე რა, რომელიც 100 ზრუნულობა მოყვებულ ბავშვზე იქნება გათვლილი რა. აი მთელი ის აი ეს აბრაზი აფრიკა რა, ბავშვი ყველგან ბავშვია იქაც და აქაც, ხო, შეხედოთ ყველა ბავშვები არიან და უკვე იქ იმ დღეს ფული შეაგროვეს ბავშვებმა, ტელეფონს დარეკეს რა, სადაც ახლა სკოლებში დავდივარ, იქ ისე გადის დრო, რომ ვერც ხვდები რა, აი ქართულ დროშას ვაკეთებ იქ ერთად რაღაც რაღაცები და დარეკეს ტელეფონს და ჩემს ახალს ყვიროდნენ რა, ნუ წარმოგიდგენია ახლა რა და როცა ამ ხალს უყურებ, რომელიც ფეხშშველ, აი მართლა მანქანას დარჩებ და გიჟები ვიდარბიან და აი ამ ყველაფერს აძლევენ რა, ყველაფერს, აი ბიზნესმენი იყო, გაყიდა ქარხანა ძალიან დიდ თანხად რა, აი ARS-ში გაყიდა, მეუბნები რაც გაყიდა, ხო თქვენ თანხები ყოლა, ნუ სექტემბერში სწავლა იწყებაო რა, კაცმა მეთქრა, ნუ სწავლა იწყებაო და ის ინახავს ამდენ სკოლას რა.
და ჩართულიოთ თქვენს გავსადაიამ ამას ერთხელ რო გააკეთებ თქვენა რა ერთხელ საკმარისი ერთხელ გააკეთო ისე მოიწამლები მთელი ცხოვრება რომ ამას ვერ შეიძლება შეიძლება შემდეგ ამ საქმეს ემსახურე მუდამ სხვა რამზე აღარ ფიქრობ უკვე რა ლაშა მოდი შენ გითხარი ახლა როგორ მოხდა შენი და ბატონი ვიქტორის ასე ვთქვათ გაცნობა და რაც თავარია გვაინტერესებს მას შემდეგ რაც გამოხვედი ასე ვთქვათ და დატოვე წნეთის ბავშვთა სახლი რა გზას დაადექი და რა მოხდა იმ გამოსვლის შემდეგ დღემდე როგორ შეიცვალა შენი ცხოვრება ბატონო შოკოლადებს კიდიდი და იყავით 18 წლის 15 წლის ვიყავი ბავშვთა სახლიდან რომ გამოვიწყნეთ ბავშვთა სახლიდან ან შოკოლადი კუჩაში დაუწყე რა რაღაც ცოტა ისეთ ხართანაც მქონდა საქმე და კაცმა შემხვდა ჩამოყანა ო რა სამსახური მომცა და რა ვიგენ კაი განათლებაც მომცა დამარიგა გზას არ ავყევი რა ცუდ გზას კაი გზას დამაყენა რა არის აი ყველაზე მთავარი რაც აი იმ ბავშვებს ჭირდება რომლებსაც რომლებიც დატოვებენ ბავშვთა სახლს და შემდეგ სამსახური განათლება და დიდი ყურადღება რა ყველაზე მეტი ეგა და ისეთი ადამიანების გვერდში დგომალობთ როგორც არის ბატონი ვიქტორი მოდით კი ეგ მართალია თვითონ კარია პიროვნება გამოდგა თვითონ და თვითონ მიხედა ანუ მასეთ გაუმართლოთ თქვენს გაგიმართლოთ ასე კარგი გოგონებო მოდით თქვენს გიხავთ როგორ მოხდა თქვენი ჩართულობა ამ საქმეში და როგორ მოგწონთ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოგწონთ მაგრამ როგორ მოხდა თქვენი ინტეგრირება ამ საქმეში ანუ თავიდან мама ძალიან დიდი ხანია არ ეს მეკითხი мама ძალიან დიდი ხანია ჩართული ამ საქმეში და თავიდან მე არ ვიყავი ჩართული და მე მივხვდი რომ ძალიან კაი საქმე იყო და რაღაცა და ახლა ყველანი ჩართული ვართ და მინდა ძალიან ბევრი ჩემიდან ატოლი თინეჯერები ჩაერთონ ამ საქმეში სოფურაში გამოიხატება ეს თქვენი ჩართულობა რა არის თქვენი უშუალო საქმე ასე ვთქვათ მე სადაც ვეხმარებოდი ხარ ბავშვებს და რო გავიგე რომ საქველმოქმედო ნავკეთებოდა ჩავერთე ამ საქმეში და შენ ზეხმარები ბავშვებს ია მოდი ბატონო ვიქტორ გაგვაცხადეთ ახლა ჰენრი არის ჩემი მეგობრიშვილი თავ მამისაც ბავშვებიდან ვიცნობ პატარა იყო ბავშვი არ იყო მაგრამ პატარა იყო რა არაჩვეულებრივი мама ყავს, არაჩვეულებრივი კაცია. ჰენრი, მოდი შენ გითხარი, 5 წლის გახდი, ხო? უკვე დიდი ბიჭი ხარ. როდის გახდი 5 წლის? 4 წლის რო ყავი მე. რკინის ლოგიკა ვერ შეედავები. 4-ის შემდეგ 5-ის გახდა. ეს ის საყვარელის თუმარი ყავს თავის არაჩვეულებრივი კომენტარი. 4-ის მერე თურმე 5-ის ხდები ეს იგი. ანუ არ დაფიქრებულა ესე იგი პასუხი. ეს არის აი მახვილი ბავშვი გონება. მე 4-ის გახდას ხო. ჩემი მეგობარი? ბინარის პეკა. ბინარის. ჩემი ძმა. შენი ძმა არის უკვე 10 წელი, მალე შენც იქნები 10 წლის. არა, ჯერ 7 ხუდე. კარგი. 6 7 8 ხრის და მე შენც იქნები 10. 10 გახდები 9-ის მერე. დიდი ბიჭიც მალე გაიზრდები. 9-ის შემდეგ. ბატონო ვიქტორ, ჩვენ ვიცი რა თქვენს აპირებთ, რომ 9-ის მერე 10 გამოდის. ხო, კი. მე მგონი დავიტოვებ ჩვენ ჰენრის არ გავუშვებთ არსად. ვაპირებ საბუთებს ვაკეთებ. ძანძნელია რა წამყვან 1000 მას გაივლის საბუთებს ბიუროკრატიული პროცედურები. ხო, ძალიან დიდია რა პროცედურები და მე მგონი ალბათ მალე მოrchებით რა. და აი ამაზე რა სიტყვით, ასეთ კარგ საქმეს ემსახურებით. პრინციპში ყველა დამეთანხმება რომ იშვიათად ხდება ასეთი რამ როდესაც ძალიან იშვიათად ხდება ასეთი რამ და ასეთ ნაბიჯს როდესაც გავს ადამიანი ამისთვის როდესაც მზადარი იმდენი დაბრკოლება ხდება წინ რომ არ ამგონია რომ ეს რაღაცნაირად სწორად იყოს რა თქმა უნდა იმასაც ვეთანხმები რომ პლან მარტივად არ უნდა იყოს რადგან შეიძლება ანუ იმ ადამ ისეთი ადამიანების ხელში რომ არ მოხდეს ბავშვი რომ შემდგომ მე 13-ს გეტყვით რა ეხლა მეც ვიცი რა ზეალაპარაკი და მე ვიცი რომ რაღაცა ორგანიზაციები არის იმ რაღაცა ბავშვი არასდროს არ გაგუბლება მიხვიდე, იმიტომ რომ სანამ ამას 1000 ფსიქოლოგთან ელაპარაკები, 1000 იმასთან ურთიერთობა, უფლება არ აქვს შეიძლება მერჩევა მიცება ბავშვი. უფლება არ აქვს შეიძლება გააკეთო თუ არ არის შეთანხმებული განათლების სამინისტროსთან, არ არის შეთანხმებული საპატრიარქოსთან, არ არის შეთანხმებული ჯანდაცვასთან რა. და მე მგონი უკვე გილოცავთ ახალი პრეზიდენტის დანიშვას, მე მგონი იმედი კი არა, მე ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება და ეს საკითხი სხვანაირად წავა რომ ესე შენ გახსენი
ამე სამოქმედო გახსენი სკოლა გახსენი ბავშვთა სახლი და შენ ბავშვები მიიყვანო და იქ რაღაც შენი დარიგება მიცე და უფლება არ აქვს ხანდახან შენ შულზე გეშლება რა დარიგება უნდა მიცე და შენ რა უფლებით შეგიძლია ბავშვი შეგიძლია ესე გზაურიო მთელი ცხოვრება რომ ამას ვეღარ გამოასორო და ესე მარტივად რომ შენ რაღაცა თანხების გამო შეგიძლია რაღაცა გახსნა რა ეს არის ყოველად ეს დანაშაულია რა მე თუ მკითხავ რა ეს არის ბავშვების წინაშე დანაშაული რაღაც შემოწმებული ვინ და რას აკეთებს შემოწმებული ეს შეიძლება შენ იდეა შეესთავაზო მაგრამ ეს ყველაფერი და გააკეთოს ჯანდაცვამ განათლების სამინისტრომ და საპატრიარქომ რა ეს უნდა გაიგნოს საკითხი ესე მარტივად ძალიან კარგი ბატონო ვიქტორ ვიცით რომ 24 ნოემბერს იკრიბებით ბომბორას პარკში მოდი გითხარით რა მოხდება იქ და ვინ შეიკრიბება ხო რა ხდება გეტყვით რა 24 ნოემბერს მე შეიძლება ვისარგებლო რომ 24 ნოემბერს ყველა ბავშვები ვინც კი არიან გთხოვთ მოიტანოთ ის ელემენტარული საჩუქრება ხო ეს ეს ერთი შეიძლება ერთი კალამი მოიტანო ერთი ფუჩი შეიძლება წერილი მოიტანო რა თავარი ცი რა არის რომ ბავშვ ასწავლო ქვემოქმედება რა ბავშვები ცხოვრობს ემოციებით და ეს ემოციები მე ბოლომდე გავყვება როგორც ახლა ფსიქოლოგი ვლაპარაკი მასეა რა და აი ეს ემოცია რომელსაც მაგი გაივლის და თავის ხელით რაღაცას შადებს ხო ნუ აი ბავშვი ტელეგრამი გაათენა ხო პროსკამ რომ ჩაეწერა თქვათ ის კლიპი და გაეხმოვანებინა რა ის ღაპარი რომელიც ახლა YouTube-ზე და რაღაც ხო რა ბავშვი ხამი ბავშვი იჯდა და ეს არ დაუწყდება ხო ახლა ამბობს შრომობდა იმისთვის რომ დახმარებოდა ახლა ჩემი გოგონა რამდენი ხლა ამ კლიპს ნახულობს და აჯერ უთრევლები მოდის რა ნუ ამას ის უკვე ცხოვრების ბოლომდე გაყვება ხო ეს წარმოუდგენელი ხა ამის გარეშე ცხოვრება უკვე ერთხელ როიზო ეს უკვე მთელი ცხოვრება გაქვს რა უკვე გასული და თავარი არის ის ბავშვი 1-8 აი ეს თავის ხელით არავითარი მშობელი არავითარი შეიძლება წერილი მოუტანოს, სურათი მოუტანოს, წერილით. ხო, მე ამას წავიღებ, იქ გადაიღებენ თვითონ ტელევიზიაში გავა მთელი ამბავი და ამას გადავუღებ, როგორ დაარიგებენ მე ამ საჩუქრებს, აი თქვათ ის ბავშვები როგორ გაუხან, ნუ ამ თავის შრომის შედეგს ნახავს. ხო, ნახავს, ხო, თვითონ ვერა და მე რაღაც წიგს ვაკეთებთ, აი ამ წიგში იქნებიან თუ ვინმე რაღაც წრილი შეიტანა საერთოდ, რა და იმდენი ადამიანი ხანდახან კი ძაზნელი, ხანდახან როგორც ქუჩაში ბავშვები დგანან, აი ეს უდგავარ ხო, მე ხანდახან და ვეხუცები ნუ ეს გამი, ეს მომეც, მაგრამ ხანდახან თქვი რომ აღარ მინდა, აღარაფერი, მაგრამ თილა თენდება და სხვა საქმეზე ვეღარ ფიქრობ. ხა, ისე ვიდგები და ისე მიდიხარ და ისე ვაკეთებ ავტომატურად რა. ნამდვილად ყველაზე კეთილ საქმეს ემსახურები და ჩვენ ის გადაგვჩენია რომ ყველას მოვუწოდოთ და ვუთხრათ ყველა სკოლას, მშობლებს, ბავშვებს რომ 24 ნოემბერს ამოვიდნენ ბომბორას პარკში და ელემენტარული დახმარება და ასე ვთქვათ მათი მხარდაჭერა გამოუცხადონ პატარა ელემენტარული საჩუქრით მაინც. შეიძლება თუ ტელეფონით თუ ამის შეკითხვა იქნება და რაღაცა რო უთხრათ. საკონტაქტო ნომერი უთხრათ. 599-20-00 რა. 599-20-00. ხო თუ რამე შეკითხვა. ზე ბომბურას პარკში. ორსაძე არის ბომბურას პარკში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჰენდი ხوار დარჩები ცოტა ხნით ჩვენთან. ტელევიზორში იქნები უფრო დიდხანს. როგორც თვითონ თქვა, ახლა ტელევიზორში გამოჩნდებიო. კარგი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და რეკლამის დროა ჩვენს და რეკლამის შემდეგ ისევ დაბრუნდებით.